სახალხო დამცველის აპარატი 9 აპრილს დაგეგმილი საპროტესტო აქციის მონიტორინგისათვის მზადებას იწყებს. აქციის მიმდინარეობას სახალხო დამცველის 100-მდე ადამიანი გააკონტროლებს, რომლებიც სპეციალურ ფორმებში იქნებიან ჩაცმულები. შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლება ერთ-ერთი იმ უფლებათაგანია, რომელიც ძალიან ხშირად და ძალიან უხეშად ირღვევა ბოლო 5 წლის განმავლობაში. იმისთვის, რომ 9 აპრილთან დაკავშირებით ამ აქციებში უფრო მობილიზებული იყოს ჩვენი დახმარება, ჩვენ გადავწყვიტეთ სპეციალური ფორმები შეგვეკერა, ორი სახის ფორმებია, თქვენ ხედავთ, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვინც უფლებას კი შეიძლება დაერგოს, გაუადვილდეს იდენტიფიცირება. ექსცესების დაფიქსირების შემთხვევაში მოქალაქეებმა უნდა მიმართონ სპეციალურ ფორმაში ჩაცმულ წარმომადგენლებს, ან სახალხო დამცველის აპარატში ცხელ ხაზზე დარეკონ. დღეს გამოჩნდა, რომ ექსცესიც არიელ ადგილას შეიძლება დაიწყოს. დედაენის ბაღში უფლებადამცველი არასამთავრობო ორგანიზაციისა და პარტია მომავალი საქართველოსთვის მცირემასშტაბიან აქციაზე უცნობმა პირებმა პროვოკაციის მოწყობა სცადეს. კონფლიქტის მოგვარების შემდგომ ორგანიზატორებმა 9 აპრილთან დაკავშირებით პოლიტიკური ძალებისადმი და ხელისუფლებისადმი მიმართა გააგრძელეს. ჩვენი დღევანდელი საქმის მიზანი არის მოუწოდოთ საქართველოს ხელისუფლებას, მოუწოდოთ ყველა იმ ძალას, რომელიც არის 9 აპრილის აქციის ორგანიზატორი, დაჭრენ ერთად მოლაპარაკების მაგიდასთან და გამოინახოს საერთო ენა, პირველ რიგში ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ვინაიდან სახელმწიფო დღეს დგას ფაქტიურად სამოქალაქო დაპირისპირების და სამოქალაქო ომის პირას. ყველა ოპოზიციური ძალა, პირველ რიგში ხელისუფლება, კარგად უნდა დაფიქრდეს, თუ რა საფრთხეებთან გვაქვს ჩვენად საქმე. ნუ გადააყოლებენ მათ პირადი ინტერესებიდან გამომდინარე სახელმწიფო ინტერესებს ამ სხვა ყველაფერს.